8 მარტს CBC გალერეაში ცნობილი ქართველი პიანისტის ელისო ბოლქვაძის საქველმოქმედო ფონდ ლირას ახალგაზრდა მუსიკოსების კონცერტი გაიმართა. კონცერტზე კლასიკური საფორტეპიანო მუსიკის შედევრები 11-დან 14 წლამდე მუსიკოსებმა შეასრულეს. TBC ბანკი უკვე მრავალი წელია საქველმოქმედო ფონდ ლირას გულშემატკივრობს, რომელიც 2013 წელს გამოჩენილმა ქართულმა პიანისტმა დაარსა. ფონდის ხელშეწყობით ახალგაზრდა ვირტუოზები რეგულარულად იღებენ მონაწილეობას საზღვარგარეთ მასტერკლასებსა თუ პრესტიჟულ გალა კონცერტებში. ჩვენი თანამშრომლობა კაპიტონ ელისოს ფონდთან დიდი ხანია გრძელდება და ეს საბოლოო ჯამში მიზნად ისახავს, რომ TBC მხარში დაუდგეს ახალგაზრდა შემსრულებლებს, ნიჭიერ მოსწავლეებს და დღეს არის ერთ-ერთი ესე თქვა შემოჯამებელი კონცერტი, რომელიც ტრადიციულად ტარდება TBC-ის სივრცეში. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ქალბატონ ელისოს დიდი მადლობა გადაუხადო ამ დიდი მართლა დიდი შრომისათვის და ახალგაზრდა ქართველი ბავშვების წარმოჩენისათვის, რამე თუ ესენი არიან მომავალი ჩვენი ესე თქვა წარმატებული მუსიკოსები, რომლებიც ჩვენ ქვეყანას ძალიან ფართოდ გაუთქვამენ, უკვე გაუთქვეს და გაუთქვამენ მომავალში სახელს. TBC ბანკთან ჩვენ თანამშრომლობს იმ დღიდან, როდესაც დაიწყო ლირას არსებობა 2013 წლიდან. დღეს უკვე მეორე ჯერ სტუმრობს პატარა ბავშვებს TBC ბანკის გალერეა და მე ვფიქრობ, რომ ეს მათთვის არის უძიძესი ჯერსი იმპულსი და მე ძალიან ვემზადებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ყოველი მათი გამოჩენა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის, მათი მოტივაციისთვის და საზოგადოებისთვის, რომ ვანახოთ თუ რა ძალები მოდის და თუ რა მნიშვნელობის პიანისტები გვეყოლება მომავალში.